Çünkü tanas mı etti? Metva kalıyorsun, agaharot. Pilosan, tez aristidi kuşabati, trevandeli tre, aristidi zeyimi, mitomro, trevandeli tre, supalma, tavisi moskulemi, muzaferi, aziya. Ama daha cesa, liturgiya. Daha cesa, zirva. Romeli çöğün, çavatan etkisi. Քրիստոս սիսվան դա խոցած իքցայից բուրի դա ղինո բալյանոցում իղե դա ճամենտեսիա ծոցի չեմ ուտքենտույս գանտեխելի միսատ է բղա դկենի ծոտովիսով շեմ դեկ ածտիս ղինոս թասիտ դա է ուգնեման սուտ համիս գան կովրդա եսիա սիսխրի չեմի ախրի սաղթմիսա դկենտույս ամրավալթատույս դատխեղ միսատ է բղա ծոտով Ezi yana burada bu çıkıyor. Valla. Yuhuda çazı yana. Samzukar o Yuhuda mı? Madlo bir tarmiye bu. Ha gayet sağlık o. Zaliyen arar ise asurveli de çıldı ya. Rıca adam yani ezi yara bada. Madlo bir çoğuz biz kardeşi de. Liturgi İslam tavrı biz kardeşi garbiz. Arı kumye kanat. Ondan amına klesi. Ulayı o. Oktuğe var. Մոցուրիսկան դու մոցեմ սուպրեպա շեգիզի է ծախիտ։ Ավոցիլ է պլած մանդլի երեպիս լոցողում դտքոր։ Սվինա մեն բյանբում են, չյենի պատի երկի խշիրակրությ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 ու մաս ես արմողությությությու արգաղթեք ոտա կամցեմ, նու մողթա ես ոլապերի, դա դղեվանդել դղես չու Միղսենետ իմ սայդումուս էրովաս դա զիարեպաս, ու մելի սուպալմա աղասվումա ազիանը թամիսին ուծապերպի, դա իմի շենտել արիս ծիրվա լուծվատատ գենիլ, ծիրվա, չեն, ուծա ծիրվաս վատարեպտ, զուստատիս մե որդեպա Ուղոց ամբովս ծիրույս լոցվեպի, Եվանի ուգրոպիրի պասիլ դիտի, գրիգոլ դիոլոգոս իրոգործ մինամայան բյամովին, ուղոց դետ էկլեսի անուս, սրուլի Քրիստի այս, ադամյան իրո իղեպս մաս, իս Քրիստես Ինձ արմի իղեպ չեմ չիս սիստախոցում, իչ եմ տան առարի դապրումիլի, դամաշի ծխովրեպ առարիս, իմի տորու տավադուպալի եմ Քրիստերներդի, ծխովրեպա, մեր որ աղդվոմա, դա ծխովրեպա ամբովսուպալի, դա գիտի ամբովս Ուպալիան ուպանելերում, խոլոտ դա միզգար դարանում, ամիտոն չէ լոցավ եզի արեմիտ մեկ ոպրեմ, եզի արեմիտ Քրիստես, սիստախորձ Քրիստես ու եզի արեմիտ, վիղեպտ Քրիստես, դաղտեմիտ Քրիստես են մոսիլեմի, անու� Դաբադեպիտան խեիբրևս, դաբադեպիտան բրմևս, մունջևս, խրուևս, դա հատքվավում դա, առարի գասակույրի, մործուն է խալխիս, դիդի ուտոլու այգլեսի իսկ են, սազիարեմ լատ, ովը թույս, դա գասակությությությությությու Սմենիտ մոսուրի ադամյանի, Սմենիտ մոսուրի ադամյանի, ուղոց ես սիրտ դինանի դետակացին, ողոտույս գանի կողեմ, ողոտույս գանի կողեմ, գիտև ամոցմեն, մերա չեմ եմ թվա, գիտև երտխել դավադաստուրեպ, իմ
მივეთიცილის მას იმთან როგორც გიდაზე არის მომენტალურად ეს ყველაფერი განკარნა და მომენტალურად გამოჩნდათ ეს იყო 1999 წელი მე მაშინ ერის კაცი ვიყავი და იქვე ვიდექი პატრიარქთან უწმინდესი თქვენ ისი ბოლომდე იყო ბოლომდე ბრძანდებოდა და მე გეტყვი თქვენ რომ უწმინდესი აბრძანებულიყო იქ იქ შეიძლება ბევრად უარესი მომთარი მაგრამ პატრიარქის მადლმა მისმა ლოცვა ჩვენი ხალხი დაიფარა და მინიმალური მსხვერპლი. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ უკვე ავტომა მოდის ვალარი წითელი პარასკევი, ჩვენ დღეს ჩავატარეთ წირვა, შემდეგ ჩავატარეთ ეხლა 12 ნების სახარება, ხვალ ჩატარდება შესაბამისი მსახურებები, ზეგ დიდი შაბათია, ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ნების შვიდეულში, რადგან უფალი კაცობრივი სურით არის ჯოჯოხეთში ჩასული, რომ გამოიყვანოს იქიდან მართალთა სულები, ანუ ისინი, ვინც ქრისტეს ელოდებოდნენ მის მოსვლას და შემდეგ კვირას არის აღდგომა, დღესასწაული და დღესასწაული. ყველაფერზე მეტი, რაც კი არსებობს სამყაროში, ნებისმიერ საუბრობ დღესასწაულზე მეტი და ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ, როგორც ერთი კაცი, ქართველი ხალხი, უნდა ვიყოთ აღდგომას ტაძარში, რომ განვიკურნოთ სული და ხორცით, რომ ერზე უდიდესი მადლი გარდა მოვიდეს, მე კიდე გაგახსენებ თქვენ, რომ ძალიან მძიმე იყო ინფექცია გავრცელებული, ეპიდემია, პანდემია სულძახით ჩვენ ბიზანტიის იმპერიაში და გამოცხადება ჰქონდათ პირდაპირ ორივეჯერ მძიმე კრიზისები იყო, რომ მირქმის დღესასწაული დიდი ზეიმი ჩაატარეთ, უნდა ეს ყველაფერი გაიმისო და აღასრულეს ეს და მომენტალურად გაიარა ამან და ჩვენ გვაქვს ორმესი და უდიდესი იმედი ჩვენი პატრიარქის ლოცვა კურთხევით, რომ აღდგომის მადლი ამას ყველაფერს განაკარგებს. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენი მცხოვანი პატრიარქი როგორ აი წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ თვითონ გვიჭირს ახალ შედარებით უფრო მცირე ასაკის მქონეთ ჩვენ და პატრიარქი თავის თავს არ ზოგავს ის დღედაღამე წირვაზე დგას და ლოცვაზე. აი თქვენ იცით ახლა ბზობას წირა, ახლა დიდხუ ჩაფას წირა, აღდგომას წირავს. რატო? იმიტომ რომ 87 წლის ჩვენი პატრიარქი, რომელმაც აღადგინა საქართველოს ეკლესია, რომ უცხოებს უნდა რა გადაფარებული ქართველთა, წმენის ქართველთა მდგომარეობას უნდა რა გადაფარებული აღადგინა და დღეს მთელი მსოფლიო შენატრის საქართველოს, თქვენ იცით ახლა ალბათ ის მეტამას ყველას, და მთელი მსოფლიო შენატრის ჩვენ დიდ პატრიარქს ილია მეორეს და მისი იმედია არა მარტო ქართველ ხალხს, არამედ მთელ მსოფლიოს. მთელ მსოფლიოს. ჩვენზე საშინენ, ჩვენზე უფრო დიდი ქვეყნებია, ჩვენზე მრავალრიცხოვანი, ჩვენზე მდიდარი, ჩვენზე ტექნიკურად, ეკონომიურად, ფინანსურად, სამედიცინო თვალსაზრისით უფრო განვითარებული და თქვენ იცით, რომ იქ ძალიან ცუდი საშინელი მდგომარეობა შედარებით, რა თქმა უნდა, და ჩვენთან კიდე მთის მადლით არის ბევრად უკეთესი მდგომარეობა. აი ზოგჯერ ამბობენ ხოლმე, რომ აი ახლა ჩვენ ამბობენ გარკვეული წრეები, გარკვეული ხალხი, რატო აკრიტიკებენ ეკლესიას, მთავრობას, რომ აი რატო პატრიარქს აკრიტიკებენ და ჩვენ მღვდელმთავრებს და სამღვდელოებას, რატო არ გააჩერეთ ცირვა ლოცვაო, ასევე მთავრობას აკრიტიკებენ, რატო აძლევთ ამის უფლებასო, დალოცვილო, მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, მე დამოგცეთი. სადაც კი გაჩერდა ცირვა ლოცვები, რა იქ უარესი მდგომარეობაში ამერიკაში, აი რო გამოდიან ეხა ამერიკიდან და იძახიან აი მე ისო რა ქვია არ წირავო თქვენი იმით, რა ქვია, გულშემატ ქორობის გამო, იქ უარესი მდგომარეობა, იქ რო ცირვა ლოცვები ძლიერ იყოს, ეს მოაკოსდებოდა. იმიტომ რომ რაც ახმერც არასამდეს არასაკმე არ იქნებს, ღვთის გარეშე არაფერი არ არის, როგორც მინდა წერილი გვეუბნება, როგორც მინდა მეები გვეუბნებიან, როგორც ჩვენი დიდი პატრიარქი გვეუბნება, როგორც ჩოთა რუსთაველი ამბობს, ხო, როგორც ყველა მორწმუნე იცის. ამიტომ აი ჩვენ უნდა შევევედროთ უფალს, რომ ეს ყველაფერი განაკარგოს. გადაწევს უფალი ჯვარს და ეს ყველაფერი განკარგდება, მომენტალურად განკარგდება.
Esi çod. Rogor supalma sitva seugneboda, xeli cheyxeboda, ketrovani rcheboda. Sitva seugneboda, xeli cheyxeboda, brmebi aghishnoiden. Sitva seugneboda, xeli cheyxeboda, qruebs menaugrundebodat da munjebs enaetnebodat. Sitva seugneboda da mkdari aghdgeboda ramden. Da mere upalma daudela ezala mosikulebs da mosikulebi igive saketebden. Anu dede eklesia es uzlevelia da mazhovari uzlevelia. Ekleziyası çeni çok hesanlar bu arabiyan. Çöğen rom oldu var dedi ekleziyası, çöğen kristestan oldu var. Mertva dalot sordu çöğeni. Zvirpası yekine bir kmire bir arayan isi. Bevriye vazesi. Magra bayam suriyer aspekçi. Bodit. Bodit. Çoda, çoda subu katrotkoa çesto ben. İzini horsiz kurnalı bir arayan. Da sultan kurnalski de ay. Ağızlayırat ise arendobiya, rac harari soru. Rac harari soru. Çöğen izi inabrabi gide vertikaldım ya oraya. Vin çekmez o didesi medicina. Omlis mekudevisi tonariyen medya bu kafirli. Ya şeyem de çöğen ya kristiyan uhalla çöğen izi inabrabi problemaz. Bu didesi psa medicina kultura niye gez da şeyem de kanavi tarz. İzi niye sezerden. Tamam şu azılımdan tuğmersunda mı uhtemel. Ես ոլամի ծոտեմ ալց, դա է գիտխետ, իս ամենց ինոցին եմ, դա պիտես են ձերի է, դա չույն ամիտ մովելդի տղեղան գամդ է, ամիտով չույն պիքրովդ, ռոմ, ես սաշինելի հավուզավորի, սուբուկատրովդուվա, Da, esenci me ure ben imaz. Rats, arar misafir. Me magalis getuk tera. Iyo bi yuk, ravon ne bu. Eseti, didi zina sarmet var. Mertma şevara saşineli. Mertma diya şevara, nuk diz da şöyle. Borutma şevara sasunayim, saşineli sen. İçi tkena, iyo bi signe bola saygit hatal var. Da. Miyukhav timsero saşinel gansas tevşin yuk. Mas, ერთი წუთით არ წარ დაკარგვია ძმენა ღვთისა, ერთი წუთით არ შეურგულა გულა ღმერთს. საქმე იქამდე მივიდა, ისე გაუჭირდა მას, რომ ტიროდა საშინლად მოთქვამდა, მაგრამ ღმერთზე ყოველთვის ღმის იმედი ჰქონდა, ყოველთვის ღმერთზე იყო სასულბა მისი. ცოლი ყავდა, ცოტა ისეთი, მცირედ მორწმუნე და ცოლმა ჩხუბი დაუწყო კაცო, ესე რა ხარო ეხა დაგმე ღმერთი და პანება. იმიტომ ხო ხედავ რა წეში ხარ, დაგმე ღმერთი, ხავსო ღმერთს ადიდე. მაშინ იუბნებოდა დედაკაცო უნური მოხარ შენო, თუ ყველაფერი კეთილი მივიღე თვითისგანო, ეს განსასწრებლად თუ არ დავითვინოთ. და აი ამ დიდი განსასწრებლის ადმენის გამო მერთმანის დალოცი, მთლიანად დაუბრუნა მთელი მისი ჯანმრთელობა, და მთლიანად დაუბრუნა მთელი მისი ხორცილი და სულიერი სიმდიდრე. ეს მოგეხსენება თქვენ. აი ეს ამიტომ ჩვენ უნდა დავითვინოთ და ღმერთს უნდა მივენდოთ. სულთა და ხორცთა და მკურნალი არის უფალი. მეორე მაგალითი მინდა მოგიყვეთ თქვენ. წმინდა ნინოს ცხოვრება საკითხავთ. წმინდა ნინოს ცხოვრება. წმინდა ნინოს ცხოვრებაში საოცარი ამეწერია. უდესაც კვართის ადგილზე, სადაც კვართია დაფლული, მოჭრეს კვიპაროსი და უნდოდათ მისი აღმართვა, ვერ აღმართეს ვერაფრით. მოვიდა მირიან მეფე, მოვიდა ჯარისკაცები, მოვიდა მთელი მაშინდელი, ასე ვთქვათ, მთავრობა, მხედრობა, ერის ხალხი, ვერაფრით რამე უკვეს და შეეშინა ყველა სავიდა. მთელი ღამე წმინდა ნინო, მთელი ღამე 12 მოწაფესთან ერთად ლოცულობდა, რომ ღმერთს ეს აემართა. Aynı süreti yaptığından değil mi? Zmindan değil mi? Ve şahıs izi sasa olayım zaten. Ham izgan var mı başı? Oca izna misi tormeti moca pemoz uluculuk da. Saşin elli aset kod. Kansas elli şeyin kod mis moca pemoz. Ma teçü en atit koz. Eri şey movidam zhetaşin da da hoca su kuela. Mere eçü en atvitu. Çaldi doma mokta da su çale kap vela per. Nur aga saşin elli kansas elli. De çadat xedav da namaz. Xedav denisin namaz eşmali ya çöne. Da eseni, eseki zaliyan gansas da çıkmayın, zaliyan eşin oda. Da eseki lamiz gakse uyuklendi. Minden övne bak, nuge şini yatı.
Eşmakis, Zagroba, Eşmakis. Manisis, Rusakatolo, İveriyan, da bu ikses. Teba, nasıl gıcınopso. Dami tom tüken, saşiner, aset batam. Gashinik tükeniz. Rom tüken şegeşik et, dari lotsot, da miyat o sesak. Dami tükeniz, itro, şemdek, da uceres esminanınos. Movi da angelos yutisagan, esveti amagla, zetsaşi avida kanatebuli, dadga zetsaşi da, kanata ola perik telim tsheta gamovi da, da martom tshetan gelam tel sakartvelodan da sazvar garetidan as movides khalki da nakhes es autsari sasauli tsarmoudgenla titi sasauli khedav tken ai am titi sasaulistvis amzadebda kartvel khals upali tsvinaninos lotsvit unda mokseuliqo kartveliari eshmagi amas gznobda da amitom sashineli ai ese shishidan erga mis mozapeebshi analogius khedav tken dges ძალიან ანალოგიურ საქართველოს უნდა გამთლიანდეს, გამწყინდეს. ყველა ხდები თამას აი მეორე მოსული სი. პატრიარქმა თუ არ ახლოს არის მეორე მოსული. დღეები დაჩა. იონ უკრუპირი ამბობს, როცა კაცი ხალი გახდება და ხალი კაცი, მაშინ იქნება მეორე მოსული. ჩვენ ხედავთ ეს ესე. კოსმაოტ ეტოლიერი ეს არის ძალიან დიდი წმინდანი ბერძნების. ის ამბობს, როცა კითხეს მეორე მოსული იქნება, მე ზუსტად არ ვიცი რა, მაგრამ მე ვიცი ერთი რამე. რომ როდესაც ბერძნები წელიწადში ორჯერ იზეიმებენ ამ დგომასო, მაშინ გინდა მოსვლა. მე ხაკეთებენ ბერძნები. ქვეხენ. ამიტომ ჩვენ ვიცით წმინდა მამათაგან, რომ ივერია უნდა გაბრწყინდეს ბოლოშებს. ჩვენ ვიცით. გადმოცემით ეკლესიო, გადმოცემით ყოლას მინდა ღვთისმშობლისგან, თავად ანგელოზი გაბრიელისგან ვიცით. დიდი წმინდა მამებისგან. Çünkü muzikule bizden, o iveri yanda kapçı mı desin? Bolu şans. Ben Yohannes olsun diye kuamuz mu diyor. Ama zıknop seçmek. Ama o teli zahle bir yeri kadar turgu imizken, son şiha şiha kartveli halkı, da rom azar şiha verildi. Rom arizi ya. Rom haklıgım arizi. Rom mertiz, doba takar. Ay ama ziyan o da beri kadar turgu. Hedat koyun. ეს არ არის ქართული ფენომენი. რა თქმა უნდა არ არის. იმიტომ რომ ყველას უნდა გულის მისვლა, როგორც თავრობას, ისე ფედრობას, ისე იმეგინებს. მაგრამ ვიზალა აშინებს. ის ზალა, აი როგორც მინანინოს მოწაფეებს აშინებდა, ბოროტი ზალა, ასევე აშინებს მას ის ბოროტი ზალა და ეუბნება, აუ ეხლა კაცო დაიწყება პანდემია, აფეთქება მოხდება, ატომური ბომბი აფეთქება თუ რაცა. და აუ მე რაღა გეშველება და გამოდიან და რა თქმა უნდა ეს არის ზუსტად ის ასე ვთქვათ მომენტი, რაც იყო სვეტის ხოველო აღიმართა და ქართლის მოქცევა მოხდა, რომ ზუსტად ეშმაკი და აშინებდა წმინდანინოს მოწაფეებს, რომ სვეტი არ აღმართულიყო. ზუსტად ანალოგიური მომენტი. ამიტომ ჩვენ არ უნდა, ჩვენ ამას არ უნდა წამოვეგოთ. ჩვენ მერთან უნდა ვიყოთ. ჩვენ უნდა ვიყოთ უფალთან და აი ნახეთ ახლა ცოტა ლოგიკურად არ არის გამართული. და რა თქმა უნდა, რაც არ არის სწორი, იქ ლოგიკა არც არის, ხო? აი იმათი თქმა. მე კიდევ ამბობ, მერცხა დალოცოს ჩვენი მთავრობა, ჩვენი მხედრობა, ჩვენი ექიმები ძალიან ბევრი ისრომეს. ძალიან დიდი ღვაწლია მათი, რომ ეს ასე ვთქვათ ინფექცია საქართველოში ისე აფსერდება, მაგრამ ეს ღვთისმხედია. უფრო მეტი ფული აქვს და უფრო მეტი საშუალებები უცხოეთში, მაგრამ გადავარეს ყველაფერს. ეს ღვთისმხედია. შეერთებული ქართველთან იჭთან და ღმერთის მათთან. აი ეს არის ღმერთის მათთან. აი წარმოგიდგენთ ახლა თუ არ არის მოგიგული. ჯოიზახიან ეკლესიაში არის ამასინათ ერთ-ერთი მსახურიკე, ძალიან ახლობელია, ძალიან კარგი კაცია, ოცნე კაცია სამშობლო. მაგრამ აი ნახეთ ისიც რაღაც ისე პრობლემა. მეუბნები კაცო, ძალიან ახლობელია. კეთილი და ძვირფასი ადამიანი. ჯო მეუთხარი კაცო. აგერ ეხლა თქვენ რო იცახით რომ ეკლესიაში საშიშია ინფექცია ვინმეს გადაეთეს. ბიჭო, ეკლესია რო იცავს ჩვენი ზვირფასი ვახტანგი გომელაო ძალიან ვაჟკაცი კაცი, აი ვინც იცნობ თქვენ. ეს არის სული და ხორცით ქართველი კაცი. თქვენ ნახეთ იმის ინტერვიუ, ხო? რომ დაესინა ჟურნალისტები და ჯერ სახეზე რო შეხედა ვახტანგ გომელაოს, ეს არის აი ქართველი კაცი, ვაჟკაცი ქართველი კაცი. აი პირდაპირ სიკეთე რომ მოდის მისი სახიდან.
ეუბნება ამ ჟურნალისტებს, კაცო თქვენ რო გადავლებთო, თქვენ რო ლამის შეუმესიეთო და თქვენ არ უნდა ახლა წესრიგსა და ყველას კარგად წესრიგი ეკლესიაში იცვება. ხოდა ჩვენ რატო? ნუ რა შეიძლება? ეუბნები ჩვენ ძვირფას მეგობარს ექიმს, ძალიან კარგი კაცია ისიც. ნუ მეუთხარი კაცო, ეკლესიას რომ ჩააჯიდით, იძახით, გამოდიხართ ექიმები, არ წახვიდეთ, აფეთქება იქნება, ასე იქნება, ისე იქნება. რას გადაეკიდეთ ამ ეკლესიას, მეუთხარი? შედით ნებისმიერ სუპერმარკეტში, ბევრად მეტია ისინი, ვიდრე ტაძრა. იქ ვინიც ამს წესრიგს დარბიან წინ, უკან რიგებია ის. ესეც რა მიმდასუხა. მე უფე აბაშებში თქვა მოხვდება ხალხი. მეუთხარი მოიცა, მოდი, გავარკვიოთ ახლა მეუთხარი. თქვენ ეკლესიაში ხალხს მიტო უშლის მისვლას და მიტო იძახით დარჩი სახლში, რომ ეკლესიიდან წამოსული ხალხი ვინმესგან ამ დაინფიცირდეს და სახლში არ გადადოს სხვას და მერე სხვას. უესია? კიო ესია? მაშინ რა გამოდის მეუთხარი? იმ სუპერმარკეტიდან წამოსული ხალხი სახლში რომ მივა და სხვასთან მივა, სადაც არავითარი დაცვა არ არის სუპერმარკეტში და დარბიან ესე ყველა, იქიდან არ დაიფიცირდება ისინი, რა ქვია, ოჯახის წევრები და ახლობლები და მეგობრები, გაჩვენა არაფერი არ მიპასუხა. მეუთხარი რა გამოდის? ესე იგი, თქვენ ამბობთ იმას, რომ ოღონ მე არ მომშილდეს, ოღონ მე არ მომწყურდეს, ოღონ მე გამაცხარი ვიყო, ჩემი ახლობლები თუნდაც დაინფიცირდეს, თუნდაც არა, ჩემი ოჯახის წევრები, სულ არ მაინტერესებს მაგრამ ამას ამბობში მეუთხარი. ეს მაგას ნიშნავს ეს. და ეკლესიაში ღვთისმადლიტრიალებს დაცვა ღვთისგან ბევრად უფრო მეტი, მაქსიმალურად უფრო მეტი, ვიდრე თუნდაც სუპერმარკეტში. შენ გეშინია, რომ ეკლესიიდან ხალხი არ დაინფიცირდეს და არაფერს არ ამბობ იმაზე, სადაც 10-ჯერ, 20-ჯერ და 10-ჯერ მეტი რისკია, რასაც ქვია სუპერმარკეტი. რატო? Ну, აქ პასუხი ალბათ არ ვიცი, ხა ერთი ის არის, რომ მე მინდა, აი, რომ გავცეთ ამაზე პასუხი, ერთი რამე უნდა მოვიგონოთ. მაცხოვარ მოვთ, რომ მოციქულებს, რომ მე ეხა იერუსალიმში ამალ ჯვარზე გამაკრავენ. ჯვარზე მომკლავენ. და მერე მკვეთი თავდგები და ზეცად ამბავდები უთხრ. პეტრე მოციქული მივიდა და უნდა არ წახვიდეს უფალო იერუსალიმში. რას ვია მოკლავენ? არიქა შენ თავს გაუთხრი უთხრ. დები მოუტრია და მოციქულს, პეტრე მოციქულს, მაცხოვარი და უნდა წარვე ჩემგან სატანაო, საცდუნებლა ჩემ და მოსულ ხარ. რამე თუ ზრა ხავ არა ღვთისასა, არამედ კაცთასა. ვინ დაწამებს ახლა ცილს პეტრე მოციქულს, რომ მას უფალი არ უყვარდა? თვითონ უფალი ეუბნება, რომ შენ ყველაზე მეტად გიყვარვარ მე. აი ეს მოვიდა სიყვარულით, მაგრამ ხორციელი ადამიანური სიყვარულით და არა ღვთაებრივი. მას შეეცოდა უფალი. არ წახვიდე უფალო, არ წახვიდე, ამიტომ შენ იქ მოკლავენ და მოდი და უფალო წარმე ჩემთან სატანაო. ესე აფხილა. თუ პეტრე მოციქულს ეშმაკი ალაპარაკებდა ეს ჯოჩი. თუ კი პეტრე მოციქულს შევიდე ეშმაკი და ალაპარაკებდა იმას, რომელიც უფალმა ამხილა. რა გასაგვირია ხო ჩვენ ეკიმებში რომ შევიდეს და შესაბამის ხალხში, რომლებიც ძახიან დარჩი სახშიო, რომ არ მიგიშვან ქრისტესთან. რატო? იმასაც ის არ უნდოდა, რომ უფალი ვნებულიყო. აქაც ამათ არ უნდა თვითონ. ესე ფიქრობენ ისინი, რომ ადამიანს რამე დაემართოს, მაგრამ სინამდვილეში სხვაგვარად არის საქმე. როგორ არის საქმე? საქმე იმაში არის, რომ ეკლესიაში მეურად დაცულია ხალხი, ხოლო არის საქართველოში ადგილები, თქო, სუპერმარკეტები და ასე შემდეგ, და თუნდაც ჟურნალისტები. აი ეხა პატრიარქის ისუარი ქადაგება, 1-20-30 ჟურნალისტი შეჯგუფული დგას, რა რომ მოგადგებიან, აი ლამის ჯარები შემოგადგებიან. ხოდა სიტყვა მერვა დალოცოთ, რა თქმა უნდა. მერვა დალოცოთ, მიცეთ დიდი სარწმუნოება. ამიტომ აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ერთი არის შიში ცირე მოწმეების გამო და აი რაღაცნაირად გრძნობების გამო, რაც მიუღებელია, და მეორე არის კიდე ცოტა ისეთი ძიმე შემთხვევა, რომ ასე ვთქვათ,
Eşiniyat, Amazon profilde şem tuva, rom, benle mançeklesi aşağı cine biyan, da ikit, eşiniyat o halkı da imiş esim bir doğru, bere iş halkı mi vardı bat et biyan, rom, sadari saçmeli, sadari sasmeli, momita ne puri, momita ne çkali, valla revolüsiye bir acam de ba, kucidan iskepa, tabi, da, amis eşiniyat, imat vera pes vere uble biyan, çoğun kadar bir de biyan. Anda mutluyum. Maşın ne sakşı bir kınım şey mi bir tane saçmalı sasmalı sakşı. Niye gidip sana söylüyorum? Ama ne bileyim abi eklesiyoruz kadar gidip bir yakası. Arşeyli, doğru diye akesin teşmak. Arşeyli, sana bir tarşeyli. Mertva da alırsın. Mertva da alırsın. Çön, tüysunda bu işin olmaz. Dağına, suaramız. Bu palyasını seçemde, rahimi kosme kaçma. Upali na telçemde de maçlar çemde misam eşin odes, upali şesavetre bedar soğure misa çem vizgan, vizgan şerp sunde. Çöp tisunda gweşin odes, ay nakhe gogur zeriye, salmul evo şuit lutsvaş, hati yakmanu da tsa şuit lutsva. Ne darar skatsi romes eşin isu prisa. Romes eşin isu prisa. Naş romi nakup ta şen tari şamu şen, ne dar iko da ketili gego şen. Soli şen evi tarsam smoy, კიდე და სახლის აშენისათა შვილნი შენი ვითარცა ახალნერგნი ზეთისხილისანი გარემოის დაბლის აშენისა აჰა ესერა ესრეთ იკურთხოს კაცი რომელსა ეშინოდეს უფლისა ფედავ რამხელა წყალობას პირდება უფალი ღვთის მოშიშებს ამიტომ ჩვენ პირველი შეხვდეს რომ ეშინოდეს კაცი ჩვენ ეკლესიაში ვიდივართ სულთა და ხორსთან მკურნალთან უფალთან რმების თვალის ამხელთან კულთა და უკთან ყურნალთან, ხეიბრების ყურნალთან, ყდრების გამასოცხებელთან. ამიტომ კიდევ მეორე ფერხა. მეძვა დაღოცოთი ჩვენ ვიფასი ექიმები, მაგრამ რო გამოდიან და იზახიან, ხა არ მიხვიდეთ, ასე იქნება და ისე იქნება. თუ ასეთი მაგრები არიან, ეხა სამი კაცი მომდა, მივიდნენ გააცოცხლონ ის კიდევ მეორე. ვერაცოცხლებენ. რატო? იმიტომ ამის ხელისუფლება არ აქვთ მიცემული ღვთისგან. ჩვენ კიდე მივდივართ იმასთან, ვისაც ამის ხელისუფლება აქვს. Kudreti damıtlar Kriste maçhovartan, çhore biz bunu cebelten, min sivdili damarız hada kanakar. Dara dogu işte, ara gibi tam bir sürü başlıyor. Aşeyi ve gane be tam, aset kod, propaganda stavi, da esari, rahatsız ise psikozizden elba halkşi, Arap litar şeyle. Eri git, aset duruz, halkı azrep şimdiz, roh mertman gaçeros, es aşinen pandemiye, gide vertkedun ne olur. Çöğ vertisi medyumda kum. Ista meti sarapis. Ratkma onda mezma da dosu çeni tavloba da mehedroba. Zaliyan operatif olat mokmedemen, tavganca yuvit mokmedemen, magram uhtiz gana aktes mitsem olu. Es matatsun da gaçno bir yer. Kuekne mi gidiyo ime ure problemi, çuenze metat, aset kuat, informire bule bi arayan, finans urat vidre bi arayan, kuellana irat uproç indgandan, teknik urat, sametin otolaz, gada ora imkotmez gaz. Çöntan, ღვთის მადლიან საქართველოს ღვთისმშობლის ქვეყანა, ყვართის ქვეყანა, ილიათეს მიტელის ქვეყანა, მილიონობით მოწამის ქვეყანა. ამიტომ აი ეს რომ დავაფასოთ. არ უნდა შეგვეშინდეს. არ უნდა შეგვეშინდეს. რა უთხრა დავით აღმაშენებელმა დიდ ღორის ომის წინ, ეხა მხედარნო ქრისტეს მიერნო, თუ ქრისტეს ჟულის დასაცავად ოთკიცეთ ვიბრძოლებთო, ეშმაკებსაც კიდევ ამარცხებთ. ჩვენი ბრძოლა არ არის ადამიანების წინააღმდეგ. Ola adamiyanız var. Mertma ola adamiyanız. Viz ginda isimuz. Mukvasiya, ola adamiyan. Suhataş oriz, gindi martma indebeli, oz ginda. Ola mukvasiya. Da mitumetes martma indebeli, mitumetes kartveli martma indebeli. Ama da çöğen imbiz olamaz. İnanmdek ara çöğen imbiz olari im datsem uri angeloze biz. İnanmdek im borotu sule biz. İnanmdek uxila ve borotu sule biz. Nomle biz ama zak eteben. Tem sopliyoşi. Da onda çakartoloşi. Ayes aset kat, saşine, psikozi danergon, da kartveri halkı, ya kaç almayız gence halkı. Sağı tuvali hala şu, eskola perikte maimi doğru, eklesi yaşar verites halkı. Ayık, den tavar çivle, ik, azre bir dak etes, ik ama uçha de sarmak mide dur. Çün, sağı tuvali amas hala şu, es amist tuysa. Tana spesial vadağın, es imzalıkma, ağdurmaz. Rom ağdurma, ესე იგი ყველაზე დიდი დღესასწაულიც კი ასე სამყაროში არ შეუაცხო. ამიტომ ჩვენ ამაზე არ უნდა წამოვიმოთ მეგობრებო. არ უნდა წამოვიმოთ. კი გასაგებია ხა ისინი.
არიან დიდრები, ქვეყნის ფული აქვს, მთელი მსოფლიოს ფული მათ ხელშია. მაგრამ რა, რა უთხრა თამარ მეფემ, რუქნათინს, რუ გამოუგზანა იმან, წერილი შეურაცხყოფე. შენო, შენი ვირების, ცხენების, აქლემების და ოქროვერცხლის და თვალხამჩლის იმედი გაქო და შენი ჯარის. მე ჩემი ქრისტეს იმედი მაქო, უთხრა. ნუნება შენი, არამედ ნება ქრისტესი. ნუნება შენი, არამედ ნება ქრისტესი. და ნახე, გაანადგურა თამარ მეფემ ის არმია და ის მისი აქლემები, ვირები, ცხენები, ჯორები, ოქროვერცხლი და ყველაფერი დარჩა თამარ მეფეს. ქართველებს. ამიტომ ჩვენ ჩვენი ქრისტეს იმედი. ჩვენი უფლის იმედი. ჩვენი უფლის იმედი გვაქვს ჩვენი ქრისტეს, რომელიც არის შემძლებელი იმისა, რაც კაცთაგან შეუძლებელია. ნებისმიერ მომენტში მას შეუძლია ეს განაკარგოს. ამიტომ აღდგომის მადლმა განაკარგოს ეს განსასწრებელი მოძებნა საქართველოზე არაფრის არ შეგეშინდეთ. არაფრის ისე არ ცვებს როგორც ქუხსო. ეს დაკახოთ. წმინდა ნინოს მაგალითი გავუსვათ. რა მხელა პანიკა ჩამოაგდო ქრისტეს მოწაფეებში, წმინდა ნინოს მოწაფეებში. და წმინდა ნინო მტკიცედ კლდესავით იდგა. და ეუბნებოდა, ნუ გეშინიათ კაცო, ეს ბოროტის სამრობა. აი ესეც სალი კლდესავით დგას ჩვენი პატრიარქი. მეოცე და 21 საუკუნის ბოლო ჟამის მოციქული. მოციქული. რომელიც თავისი პირადი მაგალითი თელერს აძლევს მაგალითს. წარმოიდგინეთ ხო? 97 წლის ადამიანი წირვალოს სასარტოებს ხოს. ჯობას, დიდკუჩაბას, აღდგომას. და ამიტომ აი არაფრის არ უნდა შეგეშინდეს. არაფრის არ პატრიარქის მოცვით უფალმა და დედაღვთისმშობელმა დაიცვას და დაიფაროს საქართველო, განაკარგოს ყველა ბოროტება და განაკარგოს ყველა ბოროტება, დალოცოს ჩვენი მთავრობა და მხედრობა, კიდევ ერთხელ გამეორება. მერთმა დალოცოს საქართველოს მთავრობა და მხედრობა, იმიტომ რომ ძვირფასი საქმე გააკეთეს. რა? დაიხურა ბარდელები, დაიხურა კაზინოები, დაიხურა, რა ქვია, ტოტალიზატორები, დაიხურა ეს სასტუმროები, სადაც იყო ახლა ღრეობა უბედური, დაიხურა ეს რესტორნები, სადაც ფანტავდნენ ამფულებს, მიტო აი ფანტიაშვილები, ხო? ფანტავდნენ, ღრეობდნენ და ხალხს როგორ უჭირდა. დაიხურა ეს ყველაფერი და მერთმა დალოცო ჩვენ თავობას ან ფედრობას და მისცეს იმის სულიერი ძალა, რომ ეკლესიას მიეხმარა, ეკლესიას გვერდში დაუდგენ. თვითონაც ღვთისშვილები არიან, თვითონაც ეკლესიის შვილები არიან, თვითონაც ჩვენი პატრიარქის სულიერი შვილები არიან და მათ ძალიან დალოცავთ ღმერთი. ძალიან დალოცავთ ღმერთი, თქვენ თვითონ ნახავთ. თუ ჩვენი მდგომარეობა და მხედრობა მტკიცედ დადგება და ყველაფერს ამას უზრუნველყოფს, ძალიან დაილოცებიან ის. თუ ამას გააკეთებენ. მერთმა დალოცავ ჩვენი ექიმები და უსურვებდი იმას, რომ ვაყოლია პანიკას. ნუ იქნებია პანიკიორები. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი ღვთის ხელშია. რაც აღმერთს არ ასწადეს, არასახნი არ იქნება. პირველი უნდა გამოგონდნენ ეკლესიაში, როგორ ჩვენი წინაპრები ღმერთს ევედრებოდნენ, რომ ღმერთმა მისცა ძალა, რომ ეს ყველაფერი განკარგოს. მერცვა დაგნოსი ჩვენ. გაგახრა, გაგაძლიეროთ, გილოცავთ წინასწარ ქრისტეს აღდგომას და ყველა მოვიდეთ ტაძარში, ყველა მოვიდეთ ეკლესიაში, ტაძარია სულთა და ხუცთან კურნალი, სახლი მამისა ჩვენისა და გავიხსენოთ მაცხოვრის სიტყვები, რომელიც მან ღვთისმშობელს აბა სად უნდა ვიყო მე, თუ არა იქ, რაც მამა ჩემისა. ჩვენ ქრისტეს უნდა მივსდიოთ, ჩვენ მომბაძეთ მეო, პავლე მოციქულებს, რომ მე ქრისტეს მივბაძე როგორც მეო, ამიტომ ჩვენ მივბაძოთ ჩვენ პატრიარქს, ახალ პავლეს, ახალ ანდრია პირველწოდებულს, დიდ მოციქულს. იმიტომ რომ წმინდესი არის ქრისტეს ადამიანი, ქრისტეს კაცი, დიდი ღვთის კაცი, ამას მთელი მსოფლიო იცავს. ჩვენ პატრიარქს დაუჯერო, ჩვენ დედა ეკლესიაში მივიდეთ, ვეზიაროთ ქრისტეს ის ნახოს, ნუ შეგვეშინდება და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ნუ გეშინიათ. მერთმა დაგლოცოთ და გაგახსოვთ.